გამოჩდები ან ახა მოკლედ გია ბორდის საჯი დღევანდელი შეხვედრის ზადება უკვე გამოსასვლელად. აი ბაკა ჯალაბია. გამოდის ნიქზე. რამდენად არის ამ წოვნ კატეგორიაში გიორგი ხეს აქ საქართველოს საუკეთესო გამოვლინდება და შემდგომ საერთაშორისო პერსპექტივა რამდენად აქვს ამ სპორტსმენს? ეს ეგლა მიმდინარეობს საქართველოს თამაზზე 72 კილოში სოფიო რეიტინგში. ეს კიდევ სხვა ბრძოლებია. ერთი თვითონ იტალიაში საქართველოს ბაკა ჯალაღონია ძალიან დაძაბულ ორთა ბრძოლაში წარმატებას მიაღწია და იტალიელ მოკივეს მოუგო. აი სანდო ჯაჯაძე ერთ-ერთი წარმატებული სპორტსმენია. ვიკრობთ ძალიან დაძაბული ორთა ბრძოლა წინა პერიოდში ხდა საუბარი ორივე. ზატკოფრას გამოსვლას გამარჯვებისთვის. ორივე ძალიან კარგად არის მოწოდებული, გაიარეს შეკრებები. არ მოგვიგენენ კამარსაც თუ რომელი როგორც ხდება ყოველი ტრადიციულად არ ხდება. საქართველოს ეროვნული ჰიმნი. შასე ჩვენ მოვისმინეთ საქართველოს ეროვნული ჰიმნი და უკვე ყველაფერი მზად არის უკვე შეხვედრის დასაწყება დღევანდელი დღის ბოლო შეხვედრა 10 შეხვედრა იყო დღეს დაგეგმილი და მეათე ბოლო გადამწყვეტი დაპირისპირება არის 74 კილოგრამი წონითი კატეგორია 72 უკაცრავად ბაკა ჯალაღონია სანდრო ჯაჯანიძე ძიგიდელი სპორტსმენი ხდება თბილისის სპორტსმენს და ნახოთ ახლა წინას არის პროგნოზი ძნელია გიორგი ალბათ გაკეთება ماشي ده ერთი პროგნოზი გავაკეთოთ საჭირო იქნება 8 რაუნდი თუ მანამდე არის კრივი ცოტა ისეთი
სახეობაა, რომ ძნელია განსაზღვრა, რომელი დამოცი დამთავრდება. ნახოთ, ნახოთ კიდევ ერთხელ საინტერესოა. ფიზიკურად რამდენად გაუძლებენ, იმიტომ რომ ჩვენ ნახეთ ახლა შეხვედრაში, უკვე ზოგიერთ შეხვედრაში მეოთხე რაუნდში ცოტა უჭირდა ცვლილებს. საერთოდ I'm going to go to the hospital. რაგაქვს დაგეგმილი პროფესიონალ კინოსასწავლებლის ფედერაციის ცელავს შეჯიბრა სარეიტინგო თავზელები ასევე როგორც რამდენიმე ისეთი რეგიონებში საქართველოს ჩემპიონობა და საქართველოს კონკურენტების თავზელები საინტერესოა, ხა ჯერჯერობით გამოკვეთილი არაფერი არ არის, რადგანაც ხალხი პირველი ზაობაზე დაემართა, თორემ გამოცილი მოკლეა. ზაზალიან კარგი სიმღერაა კეთა. სანჯოჯენძე. თავისუფლად ცოტა, თავისუფლად სამი მოუჭერი ფეხი დაკეთ მა. აგე დაესე მო საკამაო ძლიერი დაფა მიაყენა ჯაჯანიძემ ახლა ზუსტად ამაზე საუბრობდით კივი ასეთი სპორტია საერთოდ პირველ რაუნდში მოხდა ეს დარტყმა პირველივე რაუნდში ძალიან ძალიან ძიმე კი ო არვეც ახლა ჩვენ ვთქვით რომ მოსალოდნელია ბოლომდე ბრძოლა მაგრამ აი გამეორებით იქნება ალბათ ის დარტყმა რა დარტყმაც მიაყენა იმედია ყველაფერი კარგად ასე რეზული ტრავმა არ იქნება აქ ნოტიკიმების ჩარევა გახდა საჭირო. აი გამეორებთ, აი გამეორებით არის. აი ზუსტად ნახა ჯალაღონიას ხელი დარჩა ჩამოწეული და ზუსტად ის გაატარა დარტყმა შეიძლება. ეს ერთხელ გაატარა დარტყმა. ხა უკვე შეგვიძლია ვთქვათ რომ საქართველოს კამარი 72 კილოგრამ წინ კატეგორიაში მოიყვა სანდრო ჯაჯანიძემ. ეს ზუსტად ახლა გამეორებას უდრებს. შეგერეთ. ამან ის ხელი გაატარა ხედა, ჩამოსია წინა ჩამოსია და შემდეგ უკვე მეორე დარტყმა ესეთი არ უნდა გაეტარებინა. ძიმე გამოდგა. აი შეგერეთ და ხელი დაუშვა და ბრა დაუშვა და ის ეს დარტყმა იყო არა აქედან სამდგომაც უჭირს ახლა შეხვედრის გაგრძელებაზე საუბარი ზედმეტი არ აქვს მოგვიყენოთ ჩვენებიც ასე დაუკრათ ნებისმიერ შემთხვევაში დიდი მადლობა გიორგი ხე გიორგი უნდა დააჯილდოს ბუნებრივია გიორგი კანდელაკი საქართველოს კრივის პროფესიონალური ფედერაციის პრეზიდენტი გიორგი და მუდმივად ალბათ ეს შეჯიბრებები მაქსიმალურად უნდა პოპულარიზაცია კრივის პოპულარიზაციისთვის საჭიროა და ჩვენ მაქსიმალურად გვერდში დაგიდგებით რა თქმა უნდა კიდევ ერთხელ დიდი მადლობა და ალბათ უკვე უნდა დააჯილდოს და ხა იქნება ალბათ უკვე კამრის გადაცემის
ცერემონიალი და შემდეგ უკვე დასრულდება ჩვენი დღევანდელი რეპორტაჟიც. 10 სარეიტინგო ბრძოლა იყო, შემიძლია უკვე გითხრათ ალბათ დღეს გამარჯვებულები. პირველი ბრძოლა გიორგი გოგატიშვილი ფოთიდან. Ну, ай ხედავთ ესეთ სამახსოვრო ფოტოები. შემდეგ გია თორთლაძე გორიდან 68 კგ-ის კატეგორია მეორე რაუნდში და ტექნიკური ნოკაუტით მოიგო ძიმე წონაში. თბილისელმა თამაზადიშვილმა პირველივე რაუნდში ნოკაუტით იმარჯვა. შემდეგ ბადრი გოგიჩაიშვილი 76 კგ-ის კატეგორიაში ქულებით, შემდეგ 67 კგ-ის კატეგორიაში თუთაისელი მერაბ თურქაძე გახდა გამარჯვებული. ამავე წონით კატეგორიაში ყვარლელმა ზურან კურტანიძემაც მოიგო თავის შეხვედრა. შემდეგ იყო 76 კგ-ის წონითი კატეგორია და იალო კიზირიას ტექნიკურ რაუნდში გამარჯვება. ამის შემდეგ 84 კგ-ის წონითი კატეგორია ლევან ლუხუტაშვილი მესტეიდან გამოვიდა გამარჯვებული. ქალთა შეხვედრაც ჰქონდა დღეს ელენა სიღმაშვილმა და ამარცხა საქართველოს წარმომადგენელმა ბულგარელი ბორისლავა კონაროვა და საქართველოს ხამარი მოიპოვა სანდრო ჯაჯანიძემ პირველივე რაუნდში ნოკაუტით. უძლიერესი დარტყმა ალბათ რამდენიმე რაკურსით ნახეთ, აი ხედავთ მოკრივეები. კრივია, რა თქმა უნდა, ეს რინგზე მეტოქეები არიან, რინგის გარეთ ყველა მეგობრები არიან და გასაკვირი ალბათ არც არაფერი არ არის და ეხლა იქნება ის სპეციალური დაჯილდოება, სპეციალური ხამარი, რომელსაც მიიღებს სანდრო ჯაჯანიძე და ის ხდება თავის წონით კატეგორიაში საუკეთესო საქართველოში და ამას აქვს თავისი მნიშვნელობა. მაშასე სანდრო ჯაჯანიძე დღევანდელი დღის გამარჯვებული, მას გადასცემენ სპეციალურ ხამარს გიორგი კანდელაკი. საქართველოს სოციალური კრივის პრეზიდენტი გადასცემს. მე თქვენ შეგიძლიათ მიადევნოთ თვალყური ამ კადრებს. მე კი დიდი მადლობა მინდა გითხრათ ყურადღებისათვის და დაგემშვიდობოთ მომავალ შეხვედრამდე. Ну,